ეთერში ახალი 12-ზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. გორის რაიონში სოფელ მერეთში გუშინ მომხდარი ინციდენტის შემდეგ პოლიციამ რამდენიმე ადამიანი დააკავა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ლაშა ჭილაძემ, ალექსანდრე ოდიშულმა, ალექსანდრა კიტოლაშულმა და დავით ბზიაშულმა ადმინისტრაციული სამართალდარღვევა ჩაიდინეს. გორის რაიონულმა სასამართლომ 4-ვე დაკავებულს მიუცაჯა 10 დღით ადმინისტრაციული პატიმრობა. გარდა ამისა შინაგან საქმეთა სამინისტრო უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ინციდენტში პოლიციის თანამშრომლები მონაწილეობას არ იღებდნენ. ახლა პირდაპირ ეთერში გორიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე ისაუბრებს. ნოდარ, გამარჯობა. რა არის საქმესთან დაკავშირებული ახალი დეტალები? მერეთში მომხდარი ინციდენტის გამო დაკავებულების სასამართლო პროცესი დაახლოებით ღამის 4 საათზე დასრულდა. მოსამართლე დავით პაპუაშვილმა ქართული ოცნების წევრებს, ალექსანდრე კიკოლაშვილს და დავით ბზიშვილს 10-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. დაკავებულები ხაშურის პოლიციაში გადაიყვანეს იმ მოტივით, რომ გორის წინასწარი დაკავების საკნები გადავსებული იყო. ორივე მათგანი არის გორის მკვიდრი. რაც შეეხება სოფელ მერეთს, ჩვენი გადამყები ჯგუფი მთელი ღამის განმავლობაში მერეთში იმყოფებოდა. სოფელში სიმშვიდე იყო. ადგილობრივების თქმით, გასული ღამის განმავლობაში არანაირ დაკავებ ბას ადგილი არ ქონია. არის კიდევ ორი დაკავებული, ჭიღლაძე ლაშა და ოდიშვილი ალექსანდრე. მერეთში მათზე საუბრობენ, რომ ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები და ერთ-ერთი მათგანი წარსულში ნასამართლები იყო. ორივე მათგანს მოსამართლე დავით პაპუაშვილმა მათაც 10-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ სხირტლაძე გორიდან. შინაგან საქმეთა სამინისტრო ფარულ ჩანაწერს ავრცელებს დღეს დილით დააკავეს კოალიცია ქართული ოცნების, ახალგაზრდული ფრთის წევრი ირაკლი, პერტენავა და თავისუფალი დემოკრატების წევრი ფიფია. ისინი ეჭვმიტანილი არიან პოლიციის გადაბირებისთვის. ამ ორ ადამიანს ბრალი ედება პოლიციელის მოსყიდვის მცდელობაში. როგორც საქმის მასალებიდან ირკვევა, ისინი დაუკავშირდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონდაზმერის დეპარტამენტის ოპერატიულ თანამშრომელს კახა ბაღათურიას და სთავაზობდნენ მას ფულო დანაზღაურებას და უსაფრთხოების გარანტიებს. და ჩვენ კვლავ მერეთს უბრუნდებით. შიდა ქართლის გუბერნატორი გიორგი ტატიშვილი სარჯანტო ინფო 9 ჟურნალისტთან, შორნა გონგლაძესთან საუბარში აღნიშნავს, რომ მერეთში ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა. გუბერნატორის თქმით, ცუდი ფაქტი ჩვენი მხრიდან მოხდა. გუბერნატორი აცხადებს, არ შეიძლება დაპირისპირება განმარტოს. ტატიშვილი ინფო 9 ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ვიდეო მასალაში: ცუდი ფაქტი ჩვენი მხრიდან იყო, რომ არ შეიძლება დაპირისპირება. ახსრულების ეროვნული ბიუროს მიერ დაყადაღებული ქონება ბიძინა ივანიშვილის დაჭისრებული ჯარიმის ოდენობას ბევრად აღემატება, განაცხადა ამის შესახებ კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდეშელმა. მისი მომტრიცებით, ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში არც ქართულ ჯგუფის და არც ქართულ ბანკის ანდარიშები არ შედიოდა. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ 2012 წლის 20 ივნის დაცემული საახსრულებო ფურცლების ახსრულების უზრუნველყოფის მიზნით ყადაღა დაადო ბიძინა ივანიშვილის აქციების 100% ქართულ ჯგუფში, 100% ქართულ ბანკში და 21.7% სარციო საზოგადოება პროგრეს ბანკში. ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი ისაუბრებს. თამთა, გამარჯობა. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ 20 ივნის გაცემულ სახსრულებო ფურცლის ახსრულების მიზნით გუშინ ქართულ ბანკის ქართულ ჯგუფის აქციების 100%-იანი წილი დააყადაღა, რომელიც მათი თქმით ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში იყო, ასევე პროგრეს ბანკის 21.7%. ქართულ ბანკის და ქართულ ჯგუფის წარმომადგენლების განცხადებით ეს გადაწყვეტილება აბსურდულია, რადგან ბანკი ქართულს მესაკუთრე ბიძინა ივანიშვილი არასოდეს არ ყოფილა. როგორც თინა ხიდაშელმა განგვიმარტა, პროგრეს ბანკთან დაკავშირებით ახსრულების ბიუროს გადაწყვეტილება გასაგებია, რადგან ბიძინა ივანიშვილი აქციების 21.7% მართლაც ფლობდა და მან გადაფორმების შემთხვევაში არ მიმართა ეროვნულ ბანკს. თუმცა თინა ხიდაშელი აქვე აცხადებს, რომ სხვა ბანკ ქართულსთან და ქართულ ჯგუფთან მიმართებაში მიღებული გადაწყვეტილება აბსოლუტურად გაუმართლებელი არის. ასევე ის აცხადებს, რომ დაყადაღებული ქონება ბიძინა ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარიმის ოდენობას გაცილებით აღემატება. პროგრეს ბანკთან დაკავშირებით ყველაფერი გასაგებია და ის წარდგენილიც იყო იმ ნუსხაში, რომელიც ადვოკატებმა წარადგინეს, როგორც ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში მყოფი ქონება, თუმცა ქართულ ბანკში მას არასოდეს არ ქონია აქციები. შესაბამისად, ეროვნული ბანკის განცხადება იმის შესახებ, რომ მათ რაღაც ინფორმაცია არ ჰქონდათ გადაფორმების შესახებ, საერთოდ აბსურდის ტოლფასია, იმიტომ რომ ვერ გადააფორმებდა აქციებს, რომელიც არ ქონია ბიძინა. ეთქვა
ჩვენთვის რომ ახსრულების ბიუროს ქონების აღწერისა და დაყადაღების აქტში მითითებულია რომ ახსრულებელმა ირაკლი ხმედელიძე ქონების აღწერა და დაყადაღება განახორციელა ზუსტად 15 წუთში, ასევე ის რომ ახსრულების ეროვნული ბიურო დაეკუთვნა მხოლოდ ეროვნული ბანკის მონაცემებს, რადგან ქართული ბანკის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი აცხადებს რომ მან ვრცელი დოკუმენტი მიაწოდა ეროვნულ ახსრულების ეროვნულ ბიუროს იმის დასამტკიცებლად რომ ბიძინა ივანიშვილი არც ერთი პროცესის მფლობელი არ იყო. შეგახსენებთ რომ კონტროლის პალატის ორი ოქმის შესაბამისად თბილისის საქალაქო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილი 159 მილიონ ლარამდე ოდენობის ჯარიმით დააჯარიმა. ამის შემდეგ იურისტებმა სააპელაციო სასამართლოს მიმართეს და მათ ჯარიმა ფაქტურად გაანახევრეს. სწორედ ეს ჯარიმები გახდა ბანკი ქართულის, ბანკ ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის დაყადაღების მიზეზი. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამთა გაზაშვილი საუბრობდა საჩხერეში ბანკებსა და ბანკომატებთან. მთელი ღამის განმავლობაში რიგები იდრა, პედაგოგები კუთვნილი ხელფასის აღებას ცდილობდნენ. ისინი შიშობენ, რომ ქართულ ბანკის წილის დაყადაღების შემდეგ ხელფასს ვეღარ აიღებენ. ბანკომატებთან რიგი დღეს დილითაც დგას. საჩხერის რაიონში მცხოვრებ პედაგოგებს ხელფასზე დანამატ ბიძინა ივანიშვილი 2006 წლიდან უხდის. სახელფასო დანამატი საათობრივი პრინციპით განისაზღვრება და 100-დან 500 ლარამდეა. მომხდარები უბრალოდ სოფელს საერთი სკოლა. გადაგებენ და ვეღარ ავიღებთ ხელფასს და იმიტომ ამის გარეშე ვერ ვიარსებებ და იმიტომ ვარ. ყოველდღე შესაძლებელი არის რომ ფისკოს ეს ანგარიშები გაიყინოს და ეს ყველათანხა კანონი. სარჩენო პერიოდში სატელევიზიო არხების სავალდებულო ტრანზიტთან ერთწოდებულ მასთერის პრინციპის ამოქმედებასთან დაკავშირებული ინიციატივის განხილვა პარლამენტში დღეს დაიწყება. კანონპროექტს პარლამენტი დაშქარებული წესით განიხილავს. პროექტზე დღეს იურიდიულ საკითხთან საპარლამენტო კომიტეტი იმსჯელებს 28 და 29 ივნის რიგდარეშე შეხვედრებზე კი პროექტი განიხილება და დამტკიცდება. კანონპროექტი ცვლილება საარჩევნო კოდექსის 51 მოხში შედის, რომელსაც ახალი 17 პუნქტი ემატება. ამ პუნქტის თანახმად საერთო არჩევნების გამოცხადების შესახებ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების ძალაში შესვლიდან არჩევნების დღემდე პერიოდში მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირი ვალდებულია მომხმარებლისთვის შეთავაზებულ პაკეტში განათავსოს ყველა მაუწყებელი საკანონმდებლო ინიციატივა კამპანია ეშენ დეხებას ეკუთვნის. კანონპროექტის ავტორები არიან დეპუტატები პავლე კუბლაშვილი, ნურზარ წიკლაური და კახა ანჯაფარიძე. გაზეთი გურიანიოსი ჟურნალისტზე ზეწოლის ფაქტზე იუწყება. გამოცების ვებგვერდის ინფორმაციით ჩოხატაურის მაჟორიტარი დეპუტატი კორნელი კუკულავა ჟურნალისტ ნატო გოგელიას ანგარიშწორებით ემუქრება. გურიანიოსის ვებგვერდზე დეპუტატის მუქარი შემცველი ვიდეოცაა განთავსებული. აი რომ უშვავს ამის გამო აქციაზე არ უნდა გავიდე? კიდე გეუბნები, ჩამოვალთ და რაცა ჯიროა კიბადორე, მე შეხვარგონია გუშინელი ვარ, უარ ვამბობ არაფერს არ გეუბნები, იმიტომ რომ სტატუსი და ისე ცოტა უხერხულია ჩემგან რა რუა. ეს სტატუსითა ლაპარაკი. მე გავიზარდე ოზურგეთში და ძალიან წარსული ვიცი აბსოლუტურად ადამიანებს იქა მათ შორის ნატო გოგელიას. მე რაცა ჯიროა. როცა იქნება საჭირო ისე დავდებ მასალებს რომ აიდე გაუკეთე. რატო მაგუქრებით ეხლა დადე? შეგდებინა დავასგე, იმიტომ რომ და მე რო შენ ჩემთან არ დამოკივი. რატო მომუქრებით მე? დადე. ახსრულების ეროვნულ ბიუროს მიერ ქართულ ჯგუფში, ქართულ ბანკსა და პროგრეს ბანკში ბიძინა ივანიშვილის არჩევნების დაყადაღებას BBC-ს ბიურო ეხმაურება. სტატიაში ნათქვამია, რომ კოალიცია ქართული ოცნების მილიარდერ ლიდერს ქართული აქტივების ნაწილი გაუყინეს. ავტორს მოყავს ამონარიდი ახსრულების ეროვნული ბიუროს ბრძანებულების ძალაში შესვლიდან არჩევნების დღემდე პერიოდში. მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირი ვალდებულია მომხმარებლისთვის შეთავაზებულ პაკეტში განათავსოს ყველა მაუწყებელი საკანონმდებლო ინიციატივა კამპანია ეშენ დეხებას ეკუთვნის. კანონპროექტის ავტორები არიან დეპუტატი პავლე კუბლაშვილი, ნურზარ წიკლაური და კახა ანჯაფარი. ხელისუფლება კოალიცია ქართული ოცნების წევრებზე ზეწოლას აგრძელებს. გურჯაანში მიხეილ ფურცელაძე და ტარიელ იმერლიშვილი კახეთის გუბერნატორის მოადგილეს ალეკო კახიძეს და კუდის თანამშრომლებს ზეწოლასა და მუქარაში ადანაშაულებენ. მათი თქმით კუდის თანამშრომელი შალვა იმერლიშვილი სახლში აკითხავს და ქართული ოცნების წევრებისგან კატეგორიულად ითხოვს პარტიის დატოვებას. მიხეილ ფურცელაძის თქმით იმ შემთხვევაში თუ ის არ დატოვებს კოალიცია ქართულ ოცნებას, გუბერნატორის მოადგილე მის ახლო მეგობრებს და ნათესავებს სამსახურების დაკარგვით და მათ სახელზე არსებული ქონების წარმოთქმით ემუქრება.
მოხრება ფურცელაძე არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა ეს პოლიციამ დააკავოს კიდეც. ზეწოლა ხორციელდება კერძოდ გუბერნატორის მოადგილე ალეკო კახიძის მხრიდან. იბარებენ მეზობლებს, მეგობრებს, მიგზავნიან ადამიანებს, ვისაც ავალებენ, რომ მე ჩამოვშოდი ქართულ ოცნებას და პირიქით მხარი დაუჭირო ნაციონალურ მოძრაობას. ემუქრებიან ქონების სარტმევით, ემუქრებიან ფიზიკური შეურაცხყოფით. ჩემთან მოვიდა კულტის თანამშრომელი, რომელმაც მითხრა, რომ ჩემთვის ცნობილია, შენ და მიშა ფურცელაძე ხართ მეგობრები და აქტიურად ჩამოვიღართ ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიაში. და განმიცხადა, რომ თუ არ ჩამოშორდებოდი ქართული ოცნების ამ საარჩევნო კამპანიაში მის მხარდაჭერას, ჩემ შვილებს შეექმნებოდათ პრობლემები სამუშაოს ამბავში. კოალიცია ქართული ოცნება 1 ივლისს 19 საათზე მცხეთაში აქციას გამართავს. თავდაპირველად კოალიციამ არცის გამართო მცხეთის ცენტრალურ მოედანზე ითხოვა, თუმცა მუნიციპალიტეტმა თხოვნა არ დააკმაყოფილა და არცის გამართვა თეატრონის ტერიტორიაზე შესთავაზა. მოთხოვნა არ დააკმაყოფილა, რა თქმა უნდა, პირველ მოთხოვნაზე როგორც ესე უარი გითხრა, პირველ ადგილზე ეს წესად აქვს ჩვენს ხელისუფლებას, რომ როგორმე აუცილებლად ხელი უნდა შეგვიშალოს. ეს ხელისუფლება ყავს დღეს და მე მინდა, რომ ყველას კიდე ძალიან მერიდება და სხვათა შორის ყველა დღეს შეხსენება მართლაც მერიდება, რომ მე მინდა, რომ ყველამ გააცნობიეროთ, როგორი სამშობლო გინდა თქვენ, როგორი ქვეყანა გინდა თქვენ და ყველამ ხელი გამოიღეთ ერთ კაც ნველოდებით და ნველოდებით ნულს ერთ გუნდს. თქვენ თქვენი წილი ყველამ უნდა გააკეთოთ და ჟურნალისტებს ძალიან დიდი სიტყვა გეთქვით. გუშინ, ქართული ოცნების წარდაჭარის წარმომადგენლებს აფრიკის დასახლებაში ადგილობრივმა მცხოვრებლებმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ადგილზე ქართული ოცნების წარმომადგენლები და ჟურნალისტები მივიდნენ ჯუმალხესის ქუჩაზე მდებარე საერთო საცხოვრებლის ბინადრებმა, ჟურნალისტებსა და ქართული ოცნების წევრებსაც მიაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. დამტრეულია საინფორმაციო სარგენტო ინფოცხრის ვიდეო კამერა. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს თხოვეს დახმარება, თუმცა მათ რეაგირება არ მოუხდენიათ და ადგილზე მხოლოდ 2 საათის დაგვიანებით გამოჩნდნენ. მოქალაქეებმა კი დაურეკეს, ზუსტად ვერ მოგახსენეთ რომელმა დაურეკა, მაგრამ ჩვენი კარდაკარის მონაწილეებმა ერთ-ერთმა დაურეკა, არანაირი რეაგირება. აქ იყო პატრული, აქ იყო და წინ გადაუდგნენ პატრულის მანქანას, რომ გაეჩერებინათ და ყურადღება შველა სიტყვოვნენ და მანქანა არ გაუჩერეს. რაზეა ლაპარაკი? ქართული ოცნების წარმომადგენელი წემეს და ამ ჩხუბის გადაღების დროს დაზიანდა ჩემი კამერა, უშუალოდ მეც ერთი ორი მომხდარი თავის არეში ჩხუბის დროს შემთხვევით მომხდა და დაზიანდა კამერა. Ну, я хал. Чვენი ათის მიმართ ასეთი აგრესიულად გამოიხატებოდნენ, აგრესიას გამოხატავდნენ. ალბათ ამას ყოველ ეს ყველაფერია. 24 წლის სამხედრო მოსამსახურის უშანდი ჭაფოძის მკვლელობასთან დაკავშირებით რუთაისის პოლიციამ ორი ეჭმიტანილი უკვე დააკავა. უშანდი ჭაფოძე გუშინ დილით რუთაისში რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე გარდაცვლილი იპოვეს. დაღუპულის ხელზე მძიმე დაზიანებები აღენიშნებოდა და მისი სიკვდილი სავარაუდოდ თავში ბლაგვისადმის ჩარტმამ გამოიწვია. ის რუთაისის ნომერ მეორე საპრობილეში სავალდებულო სამხედრო სამსახურს გადიოდა. ამ დილით იქნებოდა 10 ნახევარი. აგვაგები ეს რო ქუთაისშიო რომელაც სადგური თქვენ არის უკ დარიო არის მოკლული ნაცემი და მე ქვა აქვს თავში ჩარწყული და ერთი ეს არის ჩემი სწונה რომ ნამდვილად დაესაჯოს მისი მკვლელი როგორც ეს არის ნაწამები თავი ჩხილებიდან დაწყებული თმის ღრევამდე ასე უნდა აწამონ იგი ეს არის ჩემი სწונה და ამას ხობ თავრობას მეც არაფერს ბათუმის საქართველოს სასამართლომ რესპუბლიკური პარტიის ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელის გიორგი მასალტინის მიმართ მედიაკავშირ ობიექტივი სარჩელი არ დააკმაყოფილა. გადაწყვეტილების გამოცხადებას დღეს მოსარჩელე მხარე არ ესწრებოდა. მოსამართლე ეკატერინე ჭინჭოლაშვილი დასაბუთებულ სასამართლო გადაწყვეტილებას მხარებს ერთი თვის ვადაში ჩააბარებს. ორივე მხარეს აქვს შესაძლებლობა ბათუმის საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილება ზემდრომ ინსტანციაში ანუ ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში გაასაჩიროს. გიორგი მასალტინის უფლებებს სასამართლოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. ობიექტივი გიორგი მასალტინს სასამართლოში უჩივის და იმავე ეთერში საკუთარი განცხადების უარყოფას და ბოდიშის მოხდას ითხოვს. გიორგი მასალტინმა 2012 წლის 31 მარტს ობიექტივის ეთერში დარეკა და ობიექტივს შარმ შავრაზმელთა გუნდი უწოდა.
ჩემთვის შავრაზმნობა არის სინონიმი რეაქციულისა, ქსენოფობიურისა, ბნელისა. დღესაც ამ აზრს ვჩები და რატომღაც ამ აზრის გამოთქმისათვის ობიექტივმა მიჩივლა და დღეს აი სასამართლომ გამოიტანა ვერდიქტი და არ დააკმაყოფილა მათი სარჩელი. მიგვაჩნდა და დღესაც მიგვაჩნია, რომ გავრცელებული ფრაზა წარმოადგენა მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მარცხნების აზრის გარკვეული მოვლენის მიმართ, რაც საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად სარგებლობს აბსოლუტური პრივილეგიით, ანუ მისი შეზღუდვა დაუშვებელია კანონმდებლობით. საქართველოს ყველაზე ახალი ტელევიზია და საქართველოს მედიის თავისუფლების უჩვეულო საჯის ეპიცენტრი მეცხრე არხი ჰერალდ ტრიბუნის ყურადღების ცენტრში მოხდა. ავტორი არხს სახიფათო ყუთს უწოდებს, რაზეთი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება და ყურადღებას მედიის თავისუფლებასა და მასშტერის პრინციპების ამოქმედებაზე ამახვილებს. მეცხრე არხი ეთერში აპრილში დავიდა და თითქმის მაშინვე მისი და გლობალ ტივის მუდმივი დევნა დაიწყო, წერს რაზეთი. მეცხრე არხის აღჭურვილობას აზიანებდნენ, მის რეპორტიორებს დევნიდნენ. გლობალ ტივის ბოიკოტი გამოუცხადეს და უჩივლეს ერთ-ერთი მისი თანამფლობელი ბელიტი დააკავეს. ახლა მის წინააღმდეგ კრიმინალური გამოძიება მიმდინარეობს. ქვეყნის ორი ყველაზე დიდი ტელეარხი, რუსთავი 2 და იმედი სხვა არაფერს წარმოადგენენ, თუ არა სააკაშვილის კომერციულ რუპორტერია განცხადებაში. შესაძლებელია მედიის კანონების ლიბერალიზაცია, მათ პოლიტიკური დებატები კიდევ უფრო პოლარიზებული გახადოს, ხოლო სააკაშვილის მთავარი მოტივი უფრო თავდაცვა, ვიდრე მედიის დათავისუფლება. ქართულად მერეთში ამწოცებში წამების წინააღმდეგ კონფერენცია მიმდინარეობს. სახალხო დამცველის და წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში მთავრობის წევრებთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც იღებენ მონაწილეობას. წამების მსხვერპლთა დახმარების საერთაშორისო დღე მსოფლიოს 70-ზე მეტ ქვეყანაში სხვადასხვა ღონისძიებებით აღინიშნება. კონფერენციაზე წარმოდგენილი იქნება მთავრობის პოლიტიკა წამების წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით, ასევე მოწყობა ეთნოწმედის მსხვერპლთა და ყოფილ პატიმარ ქალთა და მოზარდთა ნამუშევრების გამოფენა. კონფერენცია ეძღვნება ერთობლივ ძალის ხმებას, როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო სექტორის, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები. ჩვენთან არის ძალიან ბევრი საერთაშორისო პარტნიორი წარმოდგენილი იმისათვის, რომ აღმოფხვრილი იყოს დაუსჯელობის სინდრომი, მიექცეს უფრო მეტი ყურადღება ეთნოწმენდის ხვეყლებს, ასევე სხვა წამების ხვეყლებს. საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი, როგორც წინ გადადგმული ნაბიჯები, ასევე არაერთი არსებული პრობლემა. მე მთა ხაზი გავუსვა რამდენიმე გარემო. დღემდე არასათანადო მოპყრობა, მათ შორის მე გამოყოფდი განსაკუთრებით ღირსების შემლახავ მოპყრობას და არა ადამიანურ მოპყრობას, აჯელახულებს დაწესებულებაში, ეს დღემდე რჩება პრობლემად. წამების მსხვერპლთა მხარდაჭერის საერთაშორისო დღე და საპროტესტო აქცია დანის საპყრობილესთან არასამთავრობო ორგანიზაციებმა პატიმრების წამების ფაქტები გააპროტესტეს და სოლიდარობის ნიშნად სიმბოლურად საში მანათობლები გაუშვეს. აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ დანის მერვე დაწესებულებაში ყველაზე ხშირად ირღვევა პატიმრების უფლებები. სამთავრობო ორგანიზაციები სოლიდარობას უცხადებს წამების მსხვერპლს. ის სიმბოლურად ჩვენ გავაკეთეთ ეს აქცია დანის მერვე დაწესებულების წინ, თუმცა მხარდაჭერა გამოუცხადეს წამების ხელს, როგორც ცნობილია, გლდანის მერვე დაწესებულებაში ხშირია წამება და არადამიანური მოხდების ფაქტები. და ჩვენი მედი გვაქვს, რომ პატიმრები დაინახავენ ამ ფარმებს და გამხდებიან. ციხეებში პატიმართა გარდაცვალების ფაქტებმა ძალიან იმატა, პატიმართა ცემისა და წამების ფაქტებმა და ჯანდაცვის მომსახურებასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა, ანუ არასათანადო მკურნალობა პატიმრების მიმართ, რაც ასევე უტოლდება წამებას, ანუ ყველა ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, გასაპროტესტებულ მოვედით ჩვენ დღეს. ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენების სენატის საერთაშორისო ურთიერთობების კომიტეტმა ეროწოდებული მაგნიცკის შესახებ კანონპროექტი დაანტრიცა, რაც ადამიანის უფლებების დარღვევისთვის რუსეთისთვის სანქციების დაწესებას ითვალისწინებს. საქმე ეხება შეერთებულ შტატებში იმ რუსი მაღალჩინოსნების პერსონა ნონგრატად გამოცხადებას და ანგარიშების დაყინვას, რომლებიც შესაძლოა სერგეი მაგნიცკის გარდაცვალებასთან კავშირში იყოს. სერგეი მაგნიცკი ფონდ ჰერმიტის კაპიტალის იურისტი იყო, რომელიც რუს ჩინოვნიკებს კორუფციაში ადანაშაულებდა 2009 წლის შემოდგომაზე. წინასწარი დაკავების იზოლატორში საეჭვო გარემოებაში გარდაიცვალა. კანონპროექტს კიდევ ორ კომიტეტში განხილვის შემდეგ კონგრესმა უნდა უყაროს რენჭი, საბოლოოდ კი პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი. ორი წლის წინ მაგნიცკის საქმე სენატორ კარდინთან განვიხილა და მანის კანონპროექტად აქცია. კანონი მსოფლიოში ადამიანის უფლებების ყველა დამრღვევს ამერიკაში ჩამოსვლასა და ამერიკული საბანკო სისტემის სარგებლობას აუგრძელებს სერგეი მაგნიცკის ხსოვნის პატივსაცემად.
15-ანი საუბარი მოქმედებების შემდეგ ბაშარ ალ-ასადი პირველად აღიარებს, რომ ქვეყანაში ნამდვილი ომია გაჩაღებული. შეთქმულ ვითარებაზე სირიის პრეზიდენტმა ახალი მთავრობის პირველ სხდომაზე ისაუბრა. ბაშარ ალ-ასადმა მინისტრებს დასავლეთის ქვეყნებისგან დისტანცირებისა და რუსეთთან, სამხრეთ ამერიკისა და აფრიკის ქვეყნებთან პარტნიორობისკენ მოუწოდა. ახალი მინისტრთა კაბინეტის მთავარ მიზნათი ომის მოგება დაასახელა. როგორც პარლამენტში სიტყვის გამოსვლისას აღნიშნე, ყველა მხრიდან ნამდვილი ომის ვითარებაში ვართ. როდესაც ასეთ სიტუაციაში გვიწევს ცხოვრება, მთელი პოლიტიკა, ყველა მხარე თუ სექტორი ამ ომის მოგებაზე უნდა იყოს ორიენტირებული. თურქეთი გაეროს უშიშრობის საბჭო სირიის წინააღმდეგ მოქმედებისკენ მოუწოდებს განცხადება ევროკავშირთან ურთიერთობის საკითხებში მინისტრმა გააკეთა. თურქული საბრძოლო თვითმფრინავის ჩამორდების გამო ეგემენ ბარდასი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან რეაგირებას ითხოვს. ევროკავშირმა და ნატომ სირიის ქმედება მკაცრად დაგმეს. იმედი გვაქვს გაეროს უშიშროების საბჭოს წევრები თავიანთ პოზიციას გამოხატავენ. ჩვენ თვალყურს ვადევნოთ მოვლენების განვითარებას. თურქეთი ძლიერი ქვეყანაა და ჯერ ბოლომდე სათქმელი არ უთქვამს. საბერძნეთს ახალი ფინანსთა მინისტრი ჰყავს. იანის ტურნარასი კრიზისში მყოფი ქვეყნის საფინანსო სექტორს უხელმძღვანელებს. 55 წლის მინისტრის განცხადებით წინ მძიმე სამუშაო აქვს შესასრულებელი. ტურნარასმა ვასილის რიპანოსის შეცვალა, რომელმაც თანამდებობა ფიცის დადებამდე ჯანმრთელობის გაუარესების გამო დატოვა. კოლორადო შტატიდან უკვე 32000 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. დამწვარია 250-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. მეხანძრები ცეცხლის ჩათრობას თითქმის ერთი კვირა ვერ ახერხებენ. ხანძრის გაძლიერებას ძლიერი სიცხე და ქარიც უწყობს ხელს. ცეცხლი ბორცვისკენ მოიწევს, თითქოს სამხედრო ოკუპაცია მოხდა. ხანძარი ძალიან ძლიერია. ამიდის შეცვლის იმედი ვქონდა, მაგრამ ტემპერატურა მატულობს. აუცილებლად მივიღებთ შესაბამის ზომებს. ჩვენ ძლიერი მეხანძრეები ვყავთ. ნარკოტიკებთან ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით პაკისტანში 128 ტონა ნარკოტიკული ნივთიერება გაანადგურეს. სამართალდამცველებმა რეალიზატორებისგან ჰაშიში, ჰეროინი და ოპიუმი ამოიღეს. ბოლო 30 წელიწადში პაკისტანში ნარკოტიკების მომხმარებლების რაოდენობა 50000-დან 8 მილიონამდე გაიზარდა. პაკისტანი ერთ-ერთი უმსხვილესი ნარკორეალიზატორია. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით.